ზუგდიდში ეგრისის ქუჩაზე მეცხრე ბაღის შენობაში აფხაზეთიდან დევნილები წლებია გაუსაძლის პერობებში ცხოვრობენ. შენობა ავარიულია, აწვიმს და წყალი კედლებით ჩამოდის. დევნილების უპირველესი მოთხოვნა ელემენტარული საცხოვრებელი პირობების შექმნა. როგორც ისინი აცხადებენ, თულ პირობებში უწევს ცხოვრება. ზოგ ოჯახს ყრუ-მუნჯები ყავს, ზოგი ინსულტი დაავადებულ ახლობელს მკურნალობს, რომელიც ძვირი უჯდება. აპლიკაციები შევავსეთ ყველაფერი და მოგვივიდა დაბალი ქულები. 4.5 ნახევარი ქულა გამოსახლებას არ ეხმდებარება. დინი ხანია გვაწვიმს 1 წელიწადის მეტი, ასეთ იმაში ძალიან ძნელია ცხოვრება. გვაწვიმს და ვთხოვთ ისა დევნილთა კომიტეტს, რომ დაგვეხმარო რამეში. ინსულტიანი ავამტყოფი მიწევს ასეთ მდგომარეობაში და აპლიკაცია გაკეთებული გვაქვს, დაბალი ქულა მოსული. სოფელ ცაიში, ყოფილი სანატორიუმის ტერიტორიაზე მცხოვრები დევნილები ყურადღებას და შველას ითხოვენ. შენობა ავარიულია, ჩატეხილი იატაკი, მორღეული კედლები და ჭერი შენობის აუცილებელ დემონტაჟს ითხოვს. როგორც დევნილება ჩვენთან საუბარში განაცხადეს, განსახლების თაობაზე მათ დევნილთა სამინისტროს მიმართეს. 6 ოჯახიდან დადებითი მაღალი ქულები მხოლოდ 2 ოჯახს მოუვიდა. ისინი ითხოვენ, რომ თანაბრად იქნეს შეფასებული მათი პირობები და 6 ოჯახი საცხოვრებელი ფართი დაკმაყოფილდეს. დღედაღამე წვაროს ეგერ ჩაგრული რო თქვენ გადაიღეთ, ნახეთ რა დღეს შევარ. აგერ რა ამბავია? ეს თუ ადამიანს უე ცხოვრება და მომივიდა დაბალი ქულა. ვარ ონკოლოგიური ქალი, დიაბეტიანი და 4 ქულა მომივიდა. არე, საერთოდ არ ექვემდებარება რა აფარ არაფერსო და თვითონ გამოაცხადა ბატონი სუბანი, რომ ვინც გრევაჩი და ვინც გაუსაძლის არის, ქულებს არ ექვემდებარება, ისე გავიყვანთო და რა ვიცი, გაითვალისწინებენ თუ არა, გაითხოვთ, გაითვალისწინონ ჩვენი გასაჭირი. მე 2 დღე დამჩენია თუ 2 თვე და მინდა საკუთარ წერში ვიყო ნორმალურში. ქვები ჩამოცვევა, ყველაფერი ჩამოცვევა და აგეხედავს რა დღეში ვარ. მე ვიტყოდ რომ ეს ქულების ამბავი გაითვალისწინონ და გავიყვანონ ნახედან. ერთნაირ პირობებში ვცხოვრობთ აქ და რატო უნდა დარჩენენ ესენი და რატო უნდა გაგვიყვანონ ჩვენ? ეს შენობა არ ექვემდებარება გაკომისიებას. აქ რო დარჩენილია დევნილები, ისინი ყველა უნდა გაგვიყვანონ ჩვენ, საერთოდ რო არ შეგვაფასონ ისე. გრევადი აქ 1 საათიცაც ცხოვრება არ შეიძლება. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან იძულებით გადაადგილებულ პირთა განსახლებისა და ტოლუნთა სამინისტროს აჭარისა და სამეგრელო-ზემო ტერიტორიულ ორგანოში განაცხადეს, რომ საცხოვრებელი ფართები დაკმაყოფილებაზე შეფასება მოხდა კანონის სრული დაცვით. ხოლო რაც შეეხება მეცხრე ბაღში მცხოვრებ დევნილებს, მალხაზ ჟვანიას განმარტებით გამოცხადებული ტენდერის საფუძველზე ერთ-ერთი კომპანია ამ დღეებში შენობის გადახურვის სამუშაოებს დაიწყებს. მეცხრე ბაღის თაობაზე ადგილობრივმა მუნიციპალიტეტმა გადაწყვიტა, რომ თვითონ გამოაცხადა ტენდერი და დაეხმარება ჩვენ დევნილებს და გადახურვა მოიგო ერთ-ერთმა კომპანიამ და დაუკავშირდი მე ამ კომპანიას და განაცხადეს, რომ 5 დღეში დასრულდება ამ ობიექტის გადახურვა. საიშს რა შეეხება, შემოვიდნენ დევნილები განცხადებით, პირდაპირ გავაგზავნეს სამინისტროში და ამ განცხადებას აუცილებლად მოყვება რეაგირება. დევნილები, რომლებიც 20 წელია საკუთარ ოჯახის მოწყვეტილი არიან, მომავალს იმედით შეყურებენ, მათ წამს რომ უყურადღებოდ არ დარჩებიან.